Salami მოგესალმებით ყველას. Ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის ქადაგებების ქართულ ენაზე ადვირთვას. Და ეს იქნება მეოთხე ქადაგება სერიას, რომელსაც ეწოდება ბიბლიური საფუძვლები, ან თუნდაც რწმენის საფუძვლები, რომელიც 10 ქადაგებისგან შედგება და ამ ქადაგებას ჰქვია სუფთა გონების შენარჩუნება. ჯონ მაკარტურ, როგორც ადრე აღნიშნე, მომდევნო კვირადილით მე გავაკეთებ სპეციალურ გზავნის ეკლესიის წევრობასთან დაკავშირებით და ჩემი გულის ნაფიქრალს გაგიზიარებთ. ხოლო ამის შემდეგ ორ კვირაში ჩვენ დაუბრუნდებით მეორე კორინთელთა პირველ თავს და შემდეგ ტექსტს დაწყებული პირველი თავის მე-15 მუხლიდან. მაგრამ ამდილით მე მინდა რომ უფრო მეტი ყურადღება გავაკეთო საგანზე, რომელსაც სინდისი ქვია. გადადით თუ გინდათ მეორე კორინთელთა პირველ თავში და გახსოვთ რომ ჩვენ გადავხედეთ მე-12-დან მე-14 მუხლებს რამდენიმე კვირის წინ, ჯერ კიდევ საშობაო არდადაგებამდე და ჩვენ საკმაოდ ფრთხილად გადავხედეთ ამ მუხლებს და განვიხილეთ ისინი. მაგრამ ამის მიღმა რამდენიმე მესეჯისთვის მე ერთგვარად დავბანაკდი ამ სიტყვაზე, რომელსაც ჰქვია სინდისი. ნება მომეცით უბრალოდ წაგიკითხოთ მე-12 მუხლი, რათა შევქნათ კონტექსტი ამ სინდისის საკითხის შემდგომი განხილვისათვის. პავლე წერს: აი რა არის ჩვენი სიკადული, ჩვენი სინდისის მოწმობა, რომ ღვთაებრივი სიწმინდით და გულწრფელობით ვიქცეული წუთისოფელში, განსაკუთრებით თქვენთან, არა ხორციელი სიბძით, არამედ ღვთის მადლით. ახლა თქვენ გახსოვთ, რომ პავლე მოციქულს შეურაცხყოფენ მისი მუციკლობის, სიმართლის, ავტორიტეტის, სანდოობისა და ეფექტურობის გამო. მას ყველა ფრონტზე უტევდნენ და თავის დასაცავად მიმართავს უმაღლეს სასამართლოს. უმაღლეს სასამართლოს, რომელიც დედამიწაზე თვით ღმერთის გარდა არის და ეს არის სინდისი. ის არ ითხოვს სხვა მამაკაცების ჩვენებას მის დასახმარებლად. ის არ ითხოვს რომელიმე ჯგუფის დაწერას, რომ შექების წერილი დაუწერონ მას. ის უბრალოდ ამბობს: რასაც არ უნდა ამბობდე, ჩვენი ამაყინდობა ეს არის, ჩვენი სინდისის ჩვენება. და მისი სინდისი ამტკიცებდა, რომ ის იყო წმინდა და ღვთისმოსავი. ის იყო გულწრფელი, იგი სწორად მოიქცა ღვთისმადლში, სამყაროში და კორინთელთა მიმართაც კი. სინდისი არის უმაღლეს სასამართლო დედამიწაზე. სინდისი არის სულის გამაფრთხილებელი სისტემა, როგორც აღნიშნეთ ამის შესახებ ჩვენ ბოლო შეტყობინებაში. ეს არის სინდისი, რომელთა მეორე თავის მე-15-ის მიხედვით, რომელიც ან გვადანაშაულებს, ან გვამართლებს. ანუ ის ან გვამტკიცებს, როგორც კეთილებს, მართლებს და წმინდანებს, ან კიდე გვამხელს და გვადანაშაულებს, როგორც ბოროტებს, ცოდვილებსა და უწმინდურებს. და გულწრფელად რომ ვთქვათ, სინდისი საუკეთესო კრიტიკოსია, რადგან მან იცის ჩვენი გულის ღრმა საიდუმლოებები, რომელიც არავინ იცის ღმერთის გარდა. თუ ჩვენ ვაპირებთ შვიდ ცხოვრებას, თუ ჩვენ ვაპირებთ წყნარ ცხოვრებას, როგორც ამას პავლემ უწოდა მშვიდი და წყნარი ცხოვრება, თუ გვინდა ვისარგებლოთ ბედნიერებითა და კმაყოფილებით, ჩვენ გვექნება ისეთი სიხარული, რომელიც ჩვენს გულს ახარებს და გვაძლევს თავისუფლებას. ვემსახუროთ ღმერთს სიხარულით, შეუზღუდავად და თლიანი გულწრფელობით. მაშინ ამისათვის ჩვენ უნდა გქონდეს სუფთა სინდისი. ეს ნამდვილად უნდა იყოს ყოველი მორწმუნის სურვილი და მიზანი, რომ შეეძლოს თქვას ის, რაც თქვა პავლემ: შენ შეგიძლია წააყენო ჩემ წინააღმდეგ ყველა ბრალდება, რაც გინდა, მაგრამ ჩემი სინდისის ამაყი ჩვენება ის არის, რომ მე ვცხოვრობ სიწმინდეში და ღვთიური გულწრფელობით. ჩვენ გსურს განვიცადოთ ასეთი დადასტურება ჩვენი სინდისიდან და ეს გამოწვევა, რადგან ცოდვა გფარავს ჩვენ მთელ ჩვენს შინაგან არსებას. ცოდვა არის ადამიანის სულის ბირთვი. იესო თქვა, მაგალითად, მათეს მე-15, მე-9 და მე-20 მუხლებში: გულიდან გამოდის ბოროტი აზრები, ყლელობები, მრუშობა, სიძვა, ქურდობა, ცრუმორწმაობა, ცილისწამება, ეს არის ის, რაც ბილწავს ადამიანს. შემდეგ მან ასევე თქვა: ბოროტი კაცი თავის გულიდან, ბოროტი საგანძურიდან გამოაქ ბოროტება, რადგან მისი ბაგელა პარაკობს იმით, რაც მის გულს ავსებს. ეს უკვე ლუკას მე-6 თავის 55 მუხლია. სხვას ვიტყვით რომ თქვათ, ადამიანის გულის სიღრმეში არის ყოვლის მომცველი ცოდვა და ის წარმოიქმნება ისეთი სახის სიტყვებისა და მოქმედების შესაქმნელად, რომელსაც ჩვენ ცოდვილს უწოდებთ. გულწრფელად რომ ვთქვათ, ადამიანის ბუნებაა ცოდვის სიყვარული და ღმერთის სიძულვილი. ხორციელი გონება, რომელთა მერვე თავი მე-7 მუხლი ამოს, არის მტრობა ღმერთის წინააღმდეგ. ჩვენ დავიბადეთ ცოდვის სიყვარულით, საკუთარი თავის სიყვარულით, სიმართლის სიძულვილითა და ღმერთის მოძულეობით. მიუხედავად ყოველივ ამისა, რომ ჩვენ ასე დავიბადეთ, აღნიშნეთ, ეს ცოდვა არ არის სისუსტე ან ნაკლი, რომელსაც პასუხისგებლობას ვერ მივიღებთ. ეს არის ენერგიული, მიზანმიმართული ანტაგონიზმი ღმერთის მიმართ, რომელიც ჩვენი ნებიდან გამომდინარეობს. ცოდვილები თავისუფლად ნებით და ხალისით ირჩევენ ცოდვას. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ცოდვა, რომელიც ჩვენშია, ვლინდება ღმერთის წინააღმდეგ განზრახ ნებაყოფლობითი აჯანყებით.
ბიბლია ამბობს, რომ ცოდვილები გულში ასე მსჯელობენ. ფსალმური 11. პირველი მუხლიდან წავიითხავ, ბატონი ჯონი მე-4-ზე აკეთებს აქცენტს. მიხსენი უფალო, რადგან აღარ დარჩა ღვთისმოსავი, რადგან გამქრალან ერთგული კაცთა მოდგმიდან. ერთი მეორეს ატყუებენ, პირფერი ბაგეებით ორპირულად ლაპარაკობენ. მოსპობს უფალი პირფერ ბაგეებს, ამაყად მოლაპარაკეენებს, რომლებიც ამბობენ, ჩვენი ენებით ვიმძლავრეთ, ბაგენი ჩვენი ჩვენთანაა. ვინ გვიბატონებს? ჩაგულთა დარბევისა და გაჭირვებულთა კნესის გამო აღვდგები, ამბობს უფალი. მივცემ შველას, ვისაც ყურია იგი. უფლის სიტყვები წმინდა სიტყვებია. მიწის ქურაში გაწმენდელი ვერცხლი, შვიდჯერ გადახალისებული. უფალო, შენ დაიცა მათ, შეინახავ ამ თაობიდან უკუნისამდე. ყოველმხრივ ბოროტნი მიმოდიან, რადგან უღირსნი ამაღლდნენ კაცთა მოდგმიდან. თითქოს და თქვა ის, რომ ღმერთი არანაირ პრეტენზიას არ წამიყენებს ჩემს სიცოცხლეზე. ამიტომ მე ვიტყვი იმას, რაც მე მინდა და გავაკეთებ იმას, რაც მე მინდაო. ესაიას 57 თავის მე-4 მუხლში მე პირველიდან წავიკითხა. ესაია შემდეგ რამეს ამბობს: იღუპება მართალი და კაცი არ არის ამის გულთან მიმტანი. ღვთისმოსავი კაცები წაყვანილ არიან და ვერანი ხვდება, რომ მართალი უბედურების გამო არიან წაყვანილნი. ის სიმშვიდეში შედის, თავის სარეცელზე განისვენებს სწორი გზით მავალი. მოახლოვდით გრძნეული ქალის ძენო, შთამომავლო მრუშთა და მეძავთა. ვისზე სეირობთ? ვისზე აფჩეთ პირს? იგრძელებთ ენას, განა ურჯულოების შვილები და სიცხვის თესლი არა ხართ? ცოდვილებს ახასიათებს ესაია, როგორც მეამბეხე შვილებს, რომლებიც ფართოდ ხსნიან პირს და ენებს იბრუნებენ ღმერთის წინაშე. ცოდვას, რომ შეეძლოს ტახტიდან ჩამოაგდება ღმერთის, ჩამოაგდებდა მას, ჩამოართვებდა მის ავტორიტეტს და მის ადგილს დაიკავებდა. ამრიგად ყველა ცოდვა მის შუა გულში და მის საძირკველში ეს სიამაყის აქტია. სიამაყე ამბობს: გადი ღმერთო, მე ვარ პასუხისგებელი, მე გავაკეთებ იმას, რაც მინდა. მაშასთან ყველა ცოდვა მის არში არის ღმერთის გმობა, ყველა ცოდვა მის ძირში არის გმობა, რადგან ის თავს ესხმის ღმერთს. და როდესაც ჩვენ მოვდივართ ამ სამყაროში, ჩვენ გვიყვარს ეს ცოდვა. და ამიტომ გვიყვარს ჩვენი აჯანყება და გვიყვარს ჩვენი სიამაყე და ღმერთის გმობა. ჩვენ გვიყვარს ჩვენი მკრეხელობა. ჩვენ აღფრთოვნებული ვართ ამით და ვეძებთ ყველა შესაძლებლობას, რომ გამოვავლინოთ იგი. მაგრამ აქ უკვე პრობლემა გვაქვს. ჩვენ გვაქვს სინდისი და სინდისი გვეუბნება, რომ დამნაშავე ვართ. ის ჩაკუჭთ გვირთხავს თავში. ეს ჩვენ სულიერ ყურებში დაუნდობელ ზარს გავს. და მას რა ვქნათ? ჩვენ ვცდილობთ სინდისის გაჩუმებას ჩვენი ცოდვის შენიღბით, ან ჩვენი ცოდვის ხელახალი განსაზღვრებით, ან პასუხისგებლობის უარყოფით. და თქვენ შეგიძლიათ შეაჯამოთ, თუ როგორ ვაკეთებთ ამას. ეს შესაძლოა, რომ მოხდეს სამი გზით. უპირველეს ყოვლისა, სინდისის ტიპიურად დასამშვიდებლად ვცდილობთ ცოდვის დაფარვას და მის შენიღბას. ეს ახალი არ არის. ადამა და ევამ ეს გააკეთეს ბაღში. დაბადების წინში ნათქვამია, როცა მათ შეცოდეს, ორივეს თვალები აეხილათ და მათ იცოდნენ, რომ შიშვლები იყვნენ. ამიტომ ლეღვის ფოთლები შეკრეს და წელზე მიიფარეს. და შემდეგ ისინი დაიმალნენ უფლის წინაშე. ისინი დამალვას ცდილობდნენ, ცოდვის დაფარვას ცდილობდნენ. მეფე დავითი ამაო ცდილობდა დაეფარა თავის დანაშაული, როცა შეცოდა ურიასთან მიმართებაში. მან იმრუშა ურიას სულთან ბათშებასთან. როდესაც ის დაორსულდა, დავითმა ჯერ შეთქმულება მოაწყო, რომ ეჩვენებინა თითქოს ურია ბავშვის მამა იყო. მეორე სამულის 11 თავის 5-დან 13-ში. თანახმად ეს არ გამოვიდა. შემდეგ მას მოუწია ურიას მოკლის გეგმის ამუშავება. ამა მხოლოდ გაართულა მისი ცოდვა და მთელი თვეების განმავლობაში, როცა დავითს მოუწია ბათშებას ორსულთან გაბკლავება, ის განაგრძობდა ამ ცოდვის დაფარვას. მოგვიანებით, როცა დავითი ცოდვის წინაშე დადგა ნათანის მიერ, მან მოინანია და თქვა: ეს არის უკვე 21 ფსალმში. ნეტარია, ვისაც ეპატია დანაშაული, ვისი ცოდვებიც დაიფარა. ნეტარია კაცი, ვისაც არ ჩაუთვლის ცოდვას უფალი და ვის სულშიც არ არის სიცრუე. როდესაც ვდუმდი ჩემს ცოდვაზე, ძვლები გამიცვითა ყოველდღიურმა გოდებამ, რადგან დღისით და ღამით ძიმდებოდა შენი ხელი ჩემზე. ზაფხულის გვალვამ შეცვალა სინედლე ჩემი. დავითი ცდილობდა ამის დაფარვას და სინდისი იყო სწორედ ის, რომელიც აწუხებდა მას, რომ მისი სიცოცხლო წვენებიც კი დაშრა მის ხელში. ეს კი რა არის? ეს არის სასიცოცხლო სითხეები ჩვენს ორგანებში, ნერწყვი, სისხლის მიმოქცევა, სითხე, რომელიც ატარებს ნერვულ სისტემას. ის ფაქტიურად გახდა ამანტყოფი და ამანტყოფთა ამ ცოდვის დაფარვისა გამო. მეორე გზა, რომლითაც ჩვენ ვცდილობთ გავუმკლავდეთ ჩვენ ცოდვას, რათა გადავრჩეთ ან შენიღბოთ, ან დავეხმაროთ ჩვენ სინის გადარჩენაში, არის საკუთარი თავის გამართლების მცდელობა. ცოდვა ყოველთვის სხვისი ბრალია. ისე დაუბრუნდეთ ადამთან და ევასთან, გახსოვთ ხომ, როგორ ადანაშაულებს ადამი ევას? არამედ ეს იყო რეალურად ღმერთის დადანაშაულობა. და მან აღწერა ევა, როგორც ქალი, რომელიც შენ მომეცი ჩემთან ერთად. ამიტომ ადანაშაულებდა არა მხოლოდ მის სულს, არამედ მის ღმერთსაც.
როგორც წესი ადამიანები ცდილობენ გაამართლონ თავიანთი არასწორი ქმედებები, რადგან ფიქრობენ, რომ მათ აქვთ გარკვეული დამაჯერებელი მიზეზი. ისინი საკუთარ თავს არწმუნებენ, რომ ეს კარგია, რადგან ისინი ნამდვილად არიან გარეძალის სხვა წყაროს ხვერპლი. ჩვენ დროში ჩვენს ცოდვას ამოტყობებასაც კი უწოდებთ. საკუთარ თავს ხვერპლად თვლით, უარყოფთ, რომ ოდესმე რაიმე ნამდვილად არასწორად ჩაგვიდენია. ადამიანის გონება უსასრულოდ შემოქმედებით ცდილობს თავის გამართლებას. გარყვნილი აზროვნება გვაიძულებს ამის გაკეთებას. ეს არის, როგორც გითხარით, მეორე. მესამე და ამაზე მოკლედ ვიტყვი. ჩვენ არ ვაქცევთ ჩვენ ცოდვას ყურადღებას. ჩვენ ცდილობთ ჩვენი ცოდვის შენიღვას მისი დაფარვით, საკუთარი თავის ხვრეპლად გამართლების ცდელობით. ან კიდევ ჩვენი უყურადღებობით. Oblivion-ი ხო ინგლისურში ეს სიტყვა, რომ იცოდეთ. Obliviacia შეიძლება ინტერნაციონალურადაც ეს უწოდოთ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, ჩვენ შეიძლება შევცოდოთ აბსოლუტური უცოდინარობით. ჩვენ იმდენად უცოდინარები ვართ, იმდენად არის ცოდვის კანონი, რომ უნებურად ვცოდავთ. და ეს დამახასიათებელია ჩვენთვის როგორც ცოდვილებისათვის. ჩვენ ისევ როგორც ფსალმუნოვღეროვა, უნდა ვილოცოთ მის მსგავსად. მე-18 ფსალმში პირველი მუხლიდან წავიკითხავ. ცანი ღაღადებენ ღმერთის დიდებას და მის ხელთან ამოქვენდარს გვამცნობ სამყარო. დღე-დღეს გადასცემ სიტყვას, ღამე კი ღამეს უმხელცობნას. თუმცა არც თქმელია და არც ნათქვამი, არც მათი ხმა არის მის არსად. თელ დედამიწას გაზდებს მათი ხაზი და სამყაროს კიდეებამდე აღწევს მათი სიტყვები. მათში დაუდგა მზეს კარავი და ნეფესავით გამოდის საკორწინო პალატიდან. გმირივით ხარობს გზის გარბენას. ცათა ერთი კიდიდან მისი აღმოსავალი და ბრუნვაა მისი მეორე კიდემდე. ვერაფერი ემალება მის ხურვალებას. რჯული უფლისა სრულყოფილია, სულს ანახლებს. მცნება უფლისა სარწმუნოა, გულუპყრილობს აბრძენებს. მართებულია უფლის ბრძანებანე, გულს ახარებენ. მცნება უფლისა სპეტაკია, შუქს აძლევს თვალებს. შიში უფლისა წმინდა მარადიული, უფლის განჟანი ჭეშმარიტია ყველა სამართლიანია. ოქროზე და ბაჯახლოზე მეტად სასულელი არიან და უტკბილესი თაფლისა და გოლეულისა. მათით არის გაფრთხილებული შენი მსახური, დიდია საზღაური მათი დაცვისის. ვინ გააცნობიერებს თავის შეცნობებს? განმწმინდე მე დაფარულთაგან. კიდე გავიმეორებ მე-12 მუხს. ვინ გააცნობიერებს თავის შეცნობებს? განმწმინდე მე დაფარულთაგან. განზრახ ცოდვებისაგან დამიფარე შენი მსახური, რათა არ გაბატონნენ ჩემზე. მაშინ უმციკლო შევიქნები და თავს დავახცევ დიდ დანაშაულს. და ეს სასურველი იყო შენთვის. სიტყვანი ჩემი პირისა და ფიქრები ჩემი გულისა უფალო. ბურჯო და გამომსხივველო ჩემო. არის რაღაცეები, რაც ხდება ხოლმე ჩემ ცხოვრებაში, რომლის შესახებაც არ ვიცი. ასევე რომ ღმერთმა შევაკავოს ამ გაუცნობიერების ცოდვისაგან, მე ვთხოვ მას, რომ მან ამარიდოს ეს დანაშაული. არის ის, რაც ვიცით, რასაც გეგმათ და წინასწარ განვიხილავთ ხოლმე. არის რაღაცეები, რომლებიც უბრალოდ ჩვენი დაცემის უნებლიე მოქმედებებია. ჩვენ ბუნებრივად მიდრეკლი ვართ, ვიყოთ უგრძნობი საკუთარი ცოდვის მიმართ. სწორედ ამიტომ თქვა იესომ, სანამ წახვალთ და სხვის თვალებში ათვალიერებთ, ეს არის მათეს მე-17 თავში, რათა ამოიღოთ კბილის ჩხირი სხვისი თვალიდან, რათა არ ამოიღებ 2:4-ზე ღობის ბოც შენი თვალიდან. ჩვენ ცოდვას ხშირად უკეთ ხედავთ სხვებში, ვიდრე საკუთარ თავში. და ცოდვა ძალიან მატყუარაა. ხანდახან ფიქრობთ, რადგან ვერ ხედავთ ცოდვის აქტს, რომელსაც უნდა რომ გაუმკლავდეთ. ან ჩვენს ამ ცოდვისადმი დამოკიდებულებას, რომელიც ჩვენს გულებშია დაბუდებული. ასე რომ ჩვენ როგორც ადამიანები ახლა მხოლოდ კატეგორიულად საუბრობთ ზოგადად. ჩვენ როგორც ადამიანებს გვაქვს სინდისი. სინდისი ჩდება მაშინ, როცა ჩვენ ცოდავთ. ეს გამოწვეულია ჩვენს გულებში ცნობილი უმაღლესი კანონით. რადგან წარმართ ადამიანებსაც კი აქვთ ღვთის კანონი დაწერილი მათში, რათა იცოდნენ ის თუ რა არის სწორი და რა არ არის არასწორი. ის გამოთ მათაც მათი სინდისი აწუხებთ ხოლმე. მათ უნდათ რომ გაუმკლავდნენ ამას. და როგორ აკეთებენ ამას? როგორც ეს ისინი ფარავენ მას, ამართლებენ მას რაიმე ფორმით, ან უბრალოდ უგულეყოფენ, რადგან ისინი ძალიან დაკავებული არიან თავიანთი ცხოვრებით. ისინი იმდენად არაინფორმირებულები არიან იმის შესახებ, რასაც ღმერთი ამბობს მათი ცოდვის შესახებ. და მაშინაც კი, თუ მათ ოდესმე ისინი გაიგებენ ამის შესახებ, მათ დიდი ხანია დაივიწყეს ის, რაც ადრე იცოდნენ. და ამიტომ ცოდვა შეიძლება უკვე გაგრძელდეს ადამიანის ცხოვრებაში და ისინი არც კი არიან უკვე გრძნობიარენი მის მიმართ. ისე შეესის ხორცება ხოლმე ეს ცოდვა მათ ცხოვრებას. ეს მათ ცხოვრებაში ისეთი ნიმუში და შინაური ხდება, რომ ცოდვის იარილღსაც კი აღარ უწოდებენ მას. ახლა ესაა სახიფათო გზა ცხოვრებისათვის, რადგან საბოლოოდ ის აუცილებლად დაგწევლის და დაგუპავს შენ. საბოლოო ჯამში ის ჯოჯოხეთში წაგიყვანს და გაგზავნის, რადგან შენ შენიღბავ იმას, რაც ადრე უნდა აღიარო, რომ მოხვიდე შენს გამოხსნელ იესო ქრისტესთან. ხომ მართალია ეს?
და ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე. ახლა მსურს რომ ცოტა უფრო ღრმად შევიდე ამ საკითხში, რადგან ყველა ჩვენთაგანისათვის სასიცოცხლო საკითხი ეს და ძალიან მაწუხებს მეც პირადად. ამიტომ მინდა რომ დავსვა რამდენიმე კითხვა ამდილი და ვცადო მათზე პასუხის გაცემაც, რათა უფრო ღრმად ჩაუღრმავდეთ ჩვენ ამ თემას. პირველი კითხვა ის, თუ რა არის ცოდვა? მოდით მივიღოთ ერთგვარი ნათელი წარმოდგენებაზე, თუ რა არის ცოდვა. ცოდვა წმინდა წერილის თანახმად იოანეს 1 იოანეს 3:4 კანონის დარღვევაა. კითხულობ მეოთხე მუხლს. ცოდვის ყოველი ჩამდენი ურჯულოებსაც ჩადის. ცოდვა ურჯულოება, ამბობს იოანე მოციქული. ანუ ცოდვა არის ღვთის კანონის ნებისმიერი დარღვევა. ვიმეორებ, ნებისმიერი დარღვევა. ყველა ვინც ცოდვას ჩადის, ასევე ახორციელებს უკანონობას, როგორც ახალი ამერიკული სტანდარტული ბიბლიის ვერსია ამბობს ამ მუხლში. და ცოდვა არის უკანონობა. ეს არის ღვთის კანონის დარღვევა. ღმერთის სრულყოფილ მორალურ სტანდარტებთან შეუსაბამობა სწორედ ცოდვა. ახლა ღვთის კანონის თავარი მოთხოვნა ასეთია. რა არის პირველი მცნება? გიყვარდეს უფალი ღმერთი მთელი შენი გულით, სულით, კონებითა და ძალით. ხომართალია? და მეორე არის ასევე გიყვარდეს მოყვასი შენი, როგორც საკუთარი თავი. ასე რომ ყველა ცოდვის განსახერება არის ამ ორის დარღვევა. ყოველგვარი ცოდვის განსახერება არის ღმერთის არსიყვარული. ეს არის უპირველესი დარღვევა. და ეს ჩდება, როდესაც იოანე მე-16-ში ამბობს, რომ უფალი აპირებს სულიწმინდის გამოგზავნას და ის გაასამართლებს სამყაროს ამ ცოდვაში. რა არის ცოდვის ცოდვა? ესე იგი კულმინაცია, რადგან მათ არ სწამთ ჩემი, ამბობს უფალი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს არის პარტნიორი იმ პირველი მცნებისა, რომ არ გიყვარდეს მამა ღმერთი, დიახ, სწორედ რომ ამას ნიშნავს, იგივე არ გიყვარდეს უფალი იესო ქრისტე. ეს ერთი და იგივეა. ამიტომაც პირველ კორინთოთა 16 თავის 22 მუხლში პავლე ამბობს, თუ ვინმეს არ უყვარს უფალი იესო ქრისტე, რა? დაწყევლილი იყოს. ასე რომ საბოლოო ცოდვა, ცოდვის განსახიერება, ცოდვის ჯამი არის ღვთის სიყვარულის ნაკლებულობა, ქრისტესადმი სიყვარულის ნაკლებულობა. ეს არის ყველა ცოდვის განსახიერება. ეს არის მთელი ცოდვის შეჯამება, ხორციელი გონება, რომელთა ნერვე 7 ისევე. არ ექვემდებარება ღვთის კანონს და არ შეიძლება რომ დაექვემდებაროს. ასე რომ არა გენერირებული, ანუ ძველი ადამიანი ვერ იცავს ღვთის კანონს და ამიტომ ცოდავს. ცოდავს გაუთავებლად და იძულებითი ცოდვა, რომელიც წარმართავს აღლუმს, არის მამა ღმერთისადმი სიყვარულის ნაკლებობა და იმასთან ერთად ასევე ქრისტესადმი სიყვარულის არარსებობა. თანდევი სიყვარული საკუთარი თავის მიმართ, რომელიც გამოხატავს სიამაყეს. კანონის მიმართ ჩვენი ბუნებრივი სიძულვილი ისეთია, რომ იმის ცოდნაც კი, თუ რას მოითხოვს კანონი, სხვა არაფერია გარდა იმისა, რომ აღვივებს უფრო მეტად ჩვენს დაუმორჩილებლობას. უსმინეთ, რას წერდა პავლე მოციქული რომაელთა 17 თავში. მე პირველი მუხლიდან წაგიკითხავთ. ან განაარეთ სიძმებო, რადგან რჯულის ცოდნებს ველაპარაგები, რომ რჯული ბატონობს ადამიანზე, ვიდრე ის ცოცხალია. რადგან ქმრიანი დედაკაცი რჯულით არის შეკრული ცოცხალ ქმართან, ხოლო თუ ქმარი მოკვდება, თავისუფალია ქმრის რჯულისაგან. ამიტომ თუ ქმრის სიცოცხლეში სხვა კაცის გახდება, მრუში იწოდება, ხოლო თუ ქმარი მოკვდება, რჯულისაგან თავისუფალია და სხვა ქმრისთან გახდომა მრუშობად არ ჩაეთვლება. ასევე თქვენც ჩემოძმებო, რჯულისათვის დაიხოცენით ქრისტეს სხეულის მეშვეობით, რომ სხვისი დრეთით აღმდგარის კუთვნილება გახდეთ, რათა ناقოფი მოუტანოთ ღმერთს. ვინაიდან როცა ხორჩი იყავით, ჯულის მეშვეობით ცოდვის ნებანი მოქმედებდა ჩვენ სასოებში, რომ სიკვდილის ناقოფი მოგვეტანა. ახლა კი მკვდრები რჯულისათვის, რომელსაც შეკრული ვიყავით, გავათავისუფლით რჯულისაგან, რათა ვემსახუროთ ღმერთს განახლებული სული და არა დაძველებული ასოთი. მაშინ რა გავთქვათ? ნუ თუ ცოდვა არ ჯული, არამც და არამც. ოღონდ სხვანაირად არ შემიცვნია ცოდვა თუ არა ჯულის მეშვეობით, რადგან ვერც გულისხმას შევიცნობდი, რჯულს რომ არ ეთქვა, არ ისურვო. ხოლო ცოდვა მცნებიდან აიყო საბაბი და ჩემში წარმოქმნა ყოველგვარი სურვილი, რადგან ცოდვა ჯულის გარეშე მკვდარია. ხოლო მე, ოდესღაც ჯულის გარეშე ცხოვრობდი და როცა მცნება მოვიდა, ცოდვა გაცოცხლა, მე კი მოვკვდი. და მცნება, რომელიც სასიცოცხლოდ იყო მოცემული, სასიკვდილო გამოდგა ჩემთვის, რადგან ცოდვა მცნებისაგან აიყო საბაბი, მაცდუნა და მომკლა მისი მეშვეობით. ამრიგად რჯული წმინდა, ცნება წმინდა, მართალი და კეთილი. ნუ თუ სიკეთე სიკვდილად მექცა, არამც და არამც, მაგრამ ცოდვა იმიტომ აღმოჩნდა ცოდვად, რომ კეთილის მეშვეობით მოაქვს ჩემთვის სიკვდილი, რათა ცოდვა მეტისმეტად ცოდველი გამხდარიყო მცნების მეშვეობით. რადგან ვიცით, რომ რჯული სულიერია, მე კი ხორციელი, ცოდვისადმი მიყიდული,
ვინაიდან რას ვაკეთებ, არ ვიცი. იმიტომ რომ იმას კი არ ვაკეთებ, რაც მსურს, არამედ იმას, რაც მძულს. ხოლო თუ იმას ვაკეთებ, რაც არ მსურს, ვეთანხმები ჯულს, რომ კეთილია იგი. მაშასთან მე კი აღარ ვაკეთებ ამას, არამედ ცოდვა, რომელიც ჩემში იმყოფება. ვინაიდან ვიცი, რომ ჩემში, ესე იგი, ჩემს ხეულში არ მკვიდრობს კეთილი, ასე რომ სურვილი არის ჩემში, მაგრამ კეთილის კეთება კი არა. ვინაიდან არ ვაკეთებ კეთილს, რომელიც სურს, არამედ ვაკეთებ ბოროტს, რომელიც არ მსურს. ხოლო თუ იმას ვაკეთებ, რაც არ მსურს, მე კი აღარ ვაკეთებ, არამედ ცოდვა, რომელიც ჩემში ცხოვრობს. ამრიგად პოულობ ამ ჯულს, კეთილის გაკეთება მსურს და ბოროტი მეტმასნება, რადგან შინაგანი კაცის მიხედვით ღვთის რჯულით ვხარობ. მაგრამ ჩემს ასოებში სხვა რჯულს ხედავ, რომელიც წინააღმდეგობას უწევს ჩემი გონების რჯულს და მხდის ჩემს ასოებში მყოფი ცოდვის რჯულის ტყვედ. უბადრუკი ადამიანი ვარ. ვინ დამიხსნის ამ სექტორის ხეულისაგან? მადლობ ღმერთ ჩვენი უფალის ქრისტე იესოს მეშვეობით. ამრიგად ჩემი გონებით ღვთის რჯულის მონავარ, ხოლო სხეულით ცოდვის რჯულისა. პავლე ამბობს: წავიკითხე ცოდვის შესახებ, შემდეგ მივხვდი, რა იყო ეს და დავინახე, რომ ამას ვაკეთებდი. იმის ნაცვლად, რომ ღვთის კანონი დამხმარებოდა ცოდვის დამარცხებაში, ღვთის კანონმა ცოდვა უფრო გამოაღვიძა და გააცოცხლაო ჩემში. აი ამას ამბობს პავლე. რაც უფრო ცოდვაზე მეც ვიგებდი, მით მეტი რამის ჩადენა სურდა ჩემს გულსო. ცოდვისადმი ცოდვილის მიდირეკლება ისეთია, რომ რაც უფრო მეც გაიგებს ღვთის კანონის შესახებ, მით უფრო მეტად ცოდავს. კანონი ამას ვერ ეხმარება. კანონი მხოლოდ ცოდვის აღგზნებას შეეცდება და ამას დააპირებს. ფაქტობრივად რომაელთა პირველი თავის 22 მუხლი ამას გვეუბნება. მე ფიქრობ, ყველაფრის ჯამია, მიუხედავად იმისა, რომ მათ იციან ღვთის კანონი, რომ ისინი, ვინც ასეთ რამებს აკეთებენ, სიკვდილის ღირსნი არიან, ისინი არა მხოლოდ იგივეს აკეთებენ, არამედ გულწრფელად ამტკიცებენ, ვინც მათ შანის და უწონებენ მას. მათ იციან ღვთის კანონი და იციან, რომ ეს სიკვდილამდე მიგვიყვანს, მაგრამ მაინც აკეთებენ და ტაშს უკრავენ სხვებს, ვინც ამას აკეთებს. საოცარია რა. ახლა მთელი ჩვენი კულტურა დღეს ასახავს ამ ვნებას ამ ცოდვისადმი. ჩვენ ცხოვრობთ კულტურაში, სადაც ვნება და ნდომა ახლა ლეგიტიმურია. ზოგიერთ კულტურაში ეს ასე არ არის და შესაბამისად არსებობს სოციალური შეზღუდვებიც, მაგრამ ჩვენში ეს შეზღუდვები უკვე აღარ მოქმედებენ და ყველანაირად მოხსენილია. მთელი ჩვენი კულტურა ასახავს ცოდვისადმი ამ გზნებარე სიყვარულს და არავის სურს თითქოს მას ხელი შეუშალოს. ასეთ ჩანს ეს ისე, როგორც მედია სამყაროში. მედია გახდა ადამიანის ძირეული ცოდვების მთქმელი და რუპორი. და არსად არ არის ეს უფრო ამაზრზენი, ვიდრე MTV-ზე. MTV-ს ახალწოდებით Music TV, რომელიც ავრცელებს სექსის, ნარკოტიკების, ძალადობის ამსახველ სურათებს უწყვეტი ნაკადით და დიდი რაოდენობით. მისი პროგრამირება მიზანმიმართულად არის შემუშავებული, რათა აღძრას და წარმართოს თვალების ვნება, ხორცის ვნება და სიცოცხლის სიამაყე. ჯერ მარტო 2012 წლებში 100 მილიონი გამოუწერი ყავდა ამ საკაბელო ტელევიზიას ამერიკის შეერთებულ შტატებში. სხვა დანიშნულება მას არ აქვს არანაირად. მას არ გააჩნია გამომსყიდველი სატრონობა. ეს არ არის გამიზნული ადამიანებს უფრო მორალურად გახდის, მათი კარგისებენ ბიზგის მინცემი, მათი ღრმა დაფიქრების მიზნით გაკეთებული ამ სანახაობა. ეს არ არის გამიზნული მათი განათლებისათვის. ეს არ არის გამიზნული მათი ინფორმირებისათვის. არამედ როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ის გამიზნულია მათი შეგნებულად ვნებების, მათი ვნებების განთავისუფლებაზე. ეს არის ყველაფერი, რისი გაკეთებაც ის მიზნად ისახავს. ეს არის მისი მთელი არსი. MTV-ს ყველაზე რეიტინგული პროგრამა არის ანიმაციური სერიალი, რომელშიც მონაწილეობს ორი პერსონაჟი, რომელთა მთელი ცხოვრება მუსიკალური ვიდეოების ყურებაში ატარებს და სიკეთისა და ზნეობის ყველა სტანდარტის გამოწვევას და გარყვნას ემსახურება. ბევისმა და მისმა მეგობარმა, რომლის სახელიც საჯაროდ არ უნდა იყოს ნახსენები, მაგრამ თქვენთვის ცნობილია, ფაქტობრივად ზნეობრივი ნიჰილიზმის სიღრმეში ჩაძირეს თელი ტელევიზია. ენა ამ პროგრამირებაზე გამოსახული სურათები მიზანმიმართულად შეურაცხყოფელია. ისინი მიზანმიმართულად ბოროტები არიან. ისინი მორალის საწინააღმდეგოა, ანტიქრისტიანული. არც კი იქნება მიზანშეწონილი, რომ ღვთისმსახურებაზე მათზე ვისაუბრო. MTV-ს ამ საოცარ რეალობის მიუხედავად, რომელიც არის ნარჩენები, მედია ინდუსტრიის კანალიზაცია, შეიძლება ასე ითქვას, ცოტა ხნის წინათ გააკეთა სპეციალური გადაცემა ცოდვის თეოლოგიაზე. MTV-ზე მე ეს არ მინახავს. მინდა გავაკეთო ეს გასაგები, იმიტომ რომ მე არ მაქვს ეს ჩემს ტელევიზორში ეს კაბელი. მე ვნახე PBS-ზე. ეს არის სახალხო ტელევიზია, საზოგადოებრივი მაუწყებლის სისტემაში. გულფელად გამიკვირდა, როცა დავინახე, რომ MTV-ს ცოდვის ცნებაც კი აღიარებდა, მაგრამ რომ აღარაფერი თქვათ მასზე სპეციალური სერიალის გაკეთებაზე. ამიტომ მაინტერესებდა ძალიან, თუ რაზე იყო ეს მთელი გადაცემა გაკეთებული. მე უყურე გადაცემის ვიდეო ფილმს.
ეს იყო თითქმის ის, რასაც ველოდი. სრულიად ჰუმანიストური რაციონალიზაცია, რომელიც ასახავდა ცოდვას, როგორც რაღაცას, რაც არ იყო ბოროტი, უბრალოდ ხელახლა განსაზღვრება იყო იგი. მათი თქმით, იგი იყო გარკვეული სახის ქცევა, რომელიც მიზანშეწონილია. გულისხმობ, რომ ზოგიერთი რამ გაუფრთხილებელი იყო და ზოგჯერ არაკეთილ სინდისირია გარკვეული საქმის გაკეთება, მაგრამ არ იყო არაფერი არსად ბოროტი, არ იყო არაფერი რაც შეურაცხყოფდა ღმერთს, რადგან ღმერთი ნამდვილად არ არსებობდა. ახლა სერია შედა 7 მომაკვდინებელი ცოდვის გარშემო. და თუ რომელიმე თქვენგანს აქვს კათოლიციზმის გამოცდილება, ალბათ ხსენიათ, რომ ზოგიერთი ადამიანი საუბრობს 7 სასიკვდილო ცოდვაზე. ისინი არ არიან ჩამოთვლილი ბიბლიაში, მაგრამ შუა საუკუნეებში ზოგიერთმა თეოლოგმა შეადგინა ეს სია, რაც მათი აზრით იყო 7 სასიკვდილო ცოდვა. ეს გარკვეულწილად ნაცნობი სია და აქ არის სიამაყე, სიხარბე, ვნება, ბრაზი, შური, სიხარბე და სიზარმაცე, რომელიც არ არის ბიბლიური სია, არამედ ეს არის უბრალოდ კლასიკური დაჯგუფება, რომელიც საავადმყოფოდ შეიკრიბა შუა საუკუნეების თეოლოგიის მიერ. მიზანი იყო არა ყველა ცოდვის ამოცნობა, არამედ ყველა ცოდვის ძირეული დამოკიდებულების დადგენა. თქვენ შეამჩნევთ, რომ ეს 7 ცოდვა, რომელსაც 7 მომოკიდებულების ცოდვა ეწოდება, არ არის ქმედება, ეს არის დამოკიდებულება. სიამაყე, სიხარბე, ვნება, ბრაზი, შური, სიზარმაცე და რუშობა. ეს იქნება გარკვეული სიტყვები და გარკვეული ქმედებებით, რომ ეს თეოლოგიის აზრით იყო ერთგვარი რამ, რაც საფუძვლად უდევს ადამიანის ცოდვილ ქცევას. ახლა MTV-ზე 7 სასიკვდილო ცოდვა იყო ასახული, როგორც ყველაფერი გარდა სასიკვდილოსი. ფაქტობრივად მათ გააკეთეს ხმოვანი ნაკბენები მულტფილმების გმირებისაგან, ნაწყვეტები ცნობილი ფილმებიდან, ინტერვიუები ცნობილი ადამიანებიდან, პანკროკერებიდან, რეპერებიდან, ინტერვიუები სავაჭრო ცენტრში ყოფილ ხალხთან. ეს ყველაფერი იყო რედაქტირებული, რათა უზრუნველყოფილიყო მათი მთავარი ჩანაფიქრი. გაშვებული იყო კომენტარი ამ ცოდვებზე. და აქ არის ტიპიური პასუხები. მაგალითად, ქვინ ლატიფა რეპომგერალი თქვა: სიამაყე ცოდვაა? მე არ ვიცოდი ამის შესახებ. სახეობი კრისტიალი დათანხმდა ციტატა: მე არ ფიქრო რომ სიამაყე ცოდვაა და ფიქრო რომ ვიღაც იდიოტო მოიგონა ეს. ჯგუფი აეროსმიტი როკერმა თქვა ციტატა: ვნება არის ის, რისთვისაც მე ვცხოვრობ. სწორედ ამისათვის შევედი ამ ჯგუფში, რომ პატარა გოგებს უცხირო ჩემს წინარიგებში. რეპერმა ICT თქვა სიბრაზის შესახებ ციტატა: ეს აუცილებელია. თქვენ უნდა გათავისუფლოთ ეს დაძაბულობა, რადგან ცხოვრებას მოაქვს დაძაბულობა. თქვენ ვათავისუფლოთ ჩვენს რისხვას, როდესაც ჩანაწერებს ვაკეთებთ. კოპკილა მაგალითად, პოლიციელის კვლელი: თქვენ გაბრაზებული ვიყავით და პოლიციელებს გაბრაზდნენ მე ამაზე. მაიკლ დუგლასის ზოგიერთმა პერსონაჟმა ფილმში სახელწოდებით უოლ სტრიტი თქვა: სიხარბე ეს ძალიან კარგია. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერთან ერთად იყო ცოდვის დეფინიციის სრული შეცვლა. პოპ ფსიქოლოგიის მიმართ გარდაუვალი მიმართვა ამ შეხედულებების დასაცავად და თავდაცვა ყოველთვის თვით შეფასების შენარჩუნების ხაზით იყო. ფსიქოლოგია ამბობს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია ადამიანებს ცოდვილების იარაღი მივაწეროთ, ეს დაარღვევს მათ თვით შეფასებას. აი ეს თქვა ციტატა: სიამაყე სავალდებულოა, ეს არის შიდა ქალაქის ერთ-ერთი პრობლემა. ბავშვებს არ აქვთ საკმარისი სიამაყე, სიამაყის გამო ბანდაში მოხვდი. ახლა რამდენად დამახინჯებულია ეს ბიბლიურ შეხედულებებთან? ჯონ ლეონ, ცნობილი ამერიკელი ჟურნალისტი, ამის შესახებ პერსპექტივა დაწერა ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ამბებისა და მსოფლიო ანგარიში. შეაჯამა პროგრამის არომატი, რომელიც წავიკითხა და ფიქრობდი, რომ ძალიან საინტერესო იყო. მოუსმინეთ იმას, თუ რა თქვა მან. ზომიერებისა და თვითკონტროლის ენის ნაცვლად, როგორ ჩანს, ყველა ლაპარაკობს გრძნობებისა და თვითშეფასების თერაპიულ ენაზე. სიამაყე არ არის ცოდვა. თქვენ უნდა გრძნობდეთ თავს კარგად. შური თავს ცუდად გრძნობს, როცა ქალთან გაქვს სექსი. ამბობს ერთ-ერთი როკერი. ის გაგრძნობინებს თავს კარგად, მაგრამ არ ვიცი საბოლოოდ გიშველის თუ არა. მონანიებული გეი ბაშერიც კი მთლიანად ერთგულია საკუთარ თავზე საუბრისაგან. ციტატა: საკუთარი თავის პატიება ჩემი ცხოვრების გამოწვევა იყო. ის წერს: არის ბუნდოვანი აზრი, რომ ცოდვა თუ ის არსებობს, აუცილებლად ფსიქოლოგიის პრობლემაა. კურტ ლოდერი, მთხრობელი, გადაცემის დასაწყისში გვეუბნება, რომ საქმე გვაქვს იძულებასთან. ის ამბობს: 7 მომაკვდინებელი ცოდვა არ არის ბოროტი ქმედებები, არამედ საყოველთაო ადამიანური იძულება, რომელიც შეიძლება იყოს შემაშფოთებელი და ძალიან სასიამოვნოც. სიხარბეზე მსჯელობა სწორედ სწრაფად უარესდება დამოკიდებულების შესახებ საუბრებში. ასე განიხილება ყველა ჩვევა და მიჯაჭულობა, პოპ თერაპიები, რომლებზეც გაიზარდა MTV-ის თაობა, ჩემს შეყვარებულზე ვარ დამოკიდებული, ამბობს ერთი მამაკაც სიხარბეზე. ვიღაცა სხვა ამბობს, რომ 12 საფეხურიანი თვითდახმარების პროგრამა არის ღმერთის საჩუქარი 21 საუკუნისათვის. ის უბრალოდ ასახავს ქაოს და დაბნეულობას. სხვათაშორის მონანიებული გეი ბაშერი, რომელიც ამ სტატიაში იყო მოხსენებული, იყო ახალგაზრდა მამაკაცი, რომელმაც რეალურად მოკლა ჰომოსექსუალი პარტნიორი და შემდეგ აღწერა თავის სინანულის გრძნობა. მას აინტერესებდა, შეიძლებოდა თუ არა ოდესმე პატიება, ამიტომ წავიდა კაპელანთან, ფიქრობის ციხეში და კაპელანმა უთხრა, რომ პატიება შესაძლებელია, მაგრამ ერთადერთი გზა, როდესაც ის ოდესმე გაიგებს, რომ მას აქვს პატიება, თუ ოდესმე იგრძნობს ამას.
ასე რომ ის ყოველდღე ცხოვრობს იმისათვის, რომ იგრძნოს ეს პატიება. სრდიანი არა? ცოდვა MTV-ს მიხედვით არ ემყარება აბსოლუტურ მორალურ სტანდარტებს. სამაგეროდ ეს არის თითეული ადამიანის უპირატესობის საკითხი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, ის რაც შენთვის ცოდვა, შეიძლება შენთვის არ იყოს ცოდვა და MTV-ს პროგრამა თავდება საყოველთაო ტოლერანტობისაკენ მიმართვით. მოუსმინეთ ამას. ცოდვის რეალური საშიშროება MTV-ს მიხედვით არის ყველაფერი, რაც ზიანს აყენებს თქვენს ეგოს. ეს ცოდვა და არც ერთი ცოდვა, მოუსმინეთ ამას, არ არის ისეთივე ბოროტი, როგორც ყლელობის სიხარული, ვინც ფიქრობს, რომ ცოდვა არის აბსოლუტური სტანდარტი, რომელიც შეურაცხყოფს წმინდა ღმერთს. ამაზე ფიქრი ყველაზე უარესი ცოდვა. აი ის თუ რამდენად გარყული გახდა ჩვენი კულტურა. მთელი წარმოება, ცოდვის მთელი დაცვა ახსენებს, რომ ჩვენ ცხოვრობთ კულტურაში, რომელიც ღმერთმა საკუთარ ბოროტნებებს გადასცა. ადამიანებს უყვართ ამიანთი ცოდვა და მიდიან უკიდურეს მიზნებზე, მის გასამართლებლად და მისი რაციონალიზაციისთვის. სანამ ისინი ამას აკეთებენ, ისინი წყევლიან საკუთარ თავს. ასე არ არის იმას გამო, რომ თუ თქვენ არ განსაზღვრავთ დაავადებას სწორად, ვერასოდეს დააპირებთ სათანადო განკურნებამდე მისვლას. თქვენ არ მიხვალთ ხსნამდე, თუ არ გესმით ის თუ რა არის ცოდვა. ცხადია, მაშინ ასეთი აზროვნება მომაკვდინებელი და დამკუპელია მათთვის, ვინც მისით თავს იტყუებს. მაგრამ ისიც ასეა და სწორედ აქ მინდა გადავიდე მე ამ წუთში, იმიტომ რომ ბევრი დრო აღარა გვაქვს დარჩენილი. ასეთი აზროვნება და ეს არის ის, რაც მე მაწუხებს. ამგვარი აზროვნება უკვე შემოიჭრა თვით ქრისტიანების აზროვნებაშიც კი. ამას უკვე აქვს ადგილი ჩვენშიც. ქრისტიანები მსხვერპლიანიან ადამიანური ქცევის კულტურის ხელახალი დეფინიციის შედეგად. ეხლა უკვე ისეთი ეკლესიებიც კი არის, დიახ ეკლესიებიც, რომლებიც ოდესღაც არ მოითმენენ მრუშობას, სიძვას, ჰომოსექსუალობას, სიცრუეს, ღალატს და სხვა რამებს. მაგრამ ახლა ისინი ძალიან ტოლერანტული არიან მის მიმართ. ეკლესიები, რომლებსაც ოდესღაც სურდათ ცოდვასთან დაპირისპირება, აღარ უპირისპირდებიან უკვე ახლა მას. ჩვენ ყველანი ჩავარდით ფსიქოლოგიურ თამაში, რომელშიც თამაშობთ თვითშეფასების და ჩვენი ეგოს აშენებას. ეს დამახასიათებელია უკვე ქრისტიანული ეკლესიის ყველა მოძრაობაში, ყველა მიმდინარეობაში. ეს არ არის ყველა ეკლესიაში ჯერ შეჭრილი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის ის, სადაც დაწყებულია ეს ბიცკი. და თუ ამის წინააღმდეგ ლაპარაკობ, ნამდვილად უკვე ანათემა ხარ. ამიტომ შენ გადაგაქცევენ უკვე ანათემას. ჩვენ მივეცით სამყაროს საშუალება, რომ მათ ხელახლა განსაზღვრონ ღვთისმშობლის კანონი და თვით ღმერთის ხასიათის ხელახლა განსაზღვრონ ცოდვის მიმართ უფრო შემწყნარული მიდგომა, ვიდრე ის არის. ამიტომ ამასთან გასამკლავებლად მუდმივი ზემოქმედება და ექსპოზიცია მაშინ აუცილებელი ყოფილა ღვთის სიტყვის დახმარებით. მეთანხმებით, ხო? მე გეტყვით ხალხო, ასე დროს რაც ეკლესიებს უფრო მეტად ჭირდებათ ვიდრე სხვას, ეს არის ღვთის ღვთაებრივი სტანდარტების მუდმივი ზემოქმედება ჩვენს გონებაზე და ჩვენს ფსიქიკაზე. ჩვენ მუდმივად მოახდინოთ ექსპოზიცია წმინდა წერილისა, რათა ჩვენზე მოხდეს ამ წმინდა წერილიდან ჩვენი გონების ბომბარდირება და არა საზოგადოებრივი ღირებულებებიდან და იმ კულტურიდან, რომელიც ასე იცვლება რადიკალურად და დრამატულად. ამის ნაცვლად ისინი იღებენ ეკლესიებს, რომლებიც ეთანხმებიან MTV-ს მენტალიტეტს და აძლევენ მათ უფრო მეტ იგივე ნიფს, რაც წარმოუდგენელია ჩვენთვის. უნდა არსებულოს ტრობის ისეთი გაბრაზებული ნიადაგი, რომ სიტყვასიტყვით დაამხოს ის ეკლესიები, რომლებიც ამცირებენ სიმართლეს და ამრუდებენ ღმერთის სტანდარტებს. გულისხმობ, ჩვენ იმდენად უნდა გავბრაზდეთ ამ თანხმობის გამო, რომ მასში დაიწყოს სულიერი რევოლუცია. გულისხმობ იმას, რომ ჩვენთვის გასაოცარია, რომ იმ დროს, როდესაც კულტურას განსაზღვრავს MTV, ეკლესიები ცდილობენ პირიქით მოერგონ ამ ცვალებად კულტურას. ეს განსაცვიფრებელია და ძალიან, ძალიან სამწუხაროა. მეორე მხრივ, ის რაც ხალხს წყალივით საცვლელ უჭირდებათ, ეს არის ღვთისმსახურის ინტენსიური ზემოქმედება, რომელიც ერთადერთია, მოუსმინეთ ამას, რაც შეგაგრძნობინებთ ღვთაებრივი სნეულის მიმართ კვირიდან კვირამდე, რადგან სხვა ნივთები თქვენ პირიქით შეურაცხყოფენ თქვენ თავსა და თქვენ გონებას. დიახ, ჩვენ ასე ძლიერად გვჭირდება ბიბლიასთან მუდმივი ურთიერთობა, რათა შევინარჩუნოთ ჩვენი გრძნობელობა ღვთის სტანდარტებისა და ჭეშმარიტი სულიერი სიწმინდის, ჭეშმარიტი სისპეტაკის მიმართ. ეკლესიები კი სამწუხაროდ და სავალოდ ამაზე უარს ამბობენ თავიანთი ხალხის გასართობად და მათსასიამოვნოდ. ეს მართლაც რომ საოცარი დროა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ახლა მეორე კითხვა მინდა დავსვა. ნახოთ, სადამდე მივალთ ახლა. რომელი ცოდვა ყველაზე მძიმე? ჩვენ უკვე ნახეთ და ვიცით ის თუ რა არის ცოდვა. ეს არის ღმერთის კანონის ნებისმიერი დარღვევა და ჩვენ არაზრუს ვიქნებით გრძნობიერე ცოდვის მიმართ. თუკი მუდმივად არ ვართ გრძნობიერე ღვთის კანონის მიმართ და თქვენ ამას გააკეთეთ მისი სიტყვის მუდმივი შესწავლით.
იმიტომ რომ კულტურის ეს ჭაობი უბრალოდ ითრევს და აღჭობს ადამიანებს, მათ შორის ქრისტიანებსაც კი, რომელიც მდგომარეობს ამ ახალ მორალში და ამ ახალ ფსიქოლოგიურ ახსნაში უსამართლობის და ეს ახალი ნაგავი თავმოყვარებისა და თქვენი ეგოს აშენების აუცილებლობის შესახებ არის. ჩვენ ვიცით ის თუ რა არის ცოდვა, მხოლოდ მაშინ, როცა ღვთის სიტყვას ვეცნობით და ფიქრობ, რომ ეს ყოველთვის უნდა ხდებოდეს. ეხლა უკვე აღარ არის დრო მოკლე ქადაგებებისათვის, ეს არის ხანგრძლივი ქადაგებების დრო, რომლებიც მომთხოვნი არიან. სუფთა ცხოვრების შენარჩუნება ამ დროს ძალიან რთული ხდება და ჩვენ გვჭირდება ღვთის სიტყვის მოსმენა გაფართოებულად და უფრო ინტენსიურად. მაგრამ ცოტა ხრმად შევიდეთ, მოდით, რა არის ყველაზე მძიმე ცოდვა. რომელი ცოდვა ყველაზე უფრო სერიოზული და მე გიტყვით რა არის პასუხი. შუა საუკუნეების თეოლოგებს ეს მართლად ჰქონდათ და ეს იყო გონების ცოდვები. ეს იყო გონებაში ჩადენილი ცოდვები. იესომ თქვა ეს: პირი გულიდან ლაპარაკოს. ეს არის ის, რაც კაცის გულიდან გამოდის, რაც ასე აბინძურებს მას. და ჩვენი ცხოვრების ნამდვილი გამოწვევა არის სუფთა გონების შენარჩუნება და ეს ძალიან რთულია. და მე მჯერა რომ ერთადერთი გზა რითიც ეს მოხდება არის მუდმივად მიყვანა ჩვენი გონების იმ ზღვრამდე და იმ დონემდე, როდესაც ის ღვთის სიტყვით ბოლომდე გაიჟღინთება, მერე ამის გონების და ჩვენი აზრების დამაჯერებლად გამოცხადება სხვებისადმი. სინამდვილეში შუა საუკუნეების თეოლოგიის შვიდი მომაკვდენული ცოდა საერთოდ არ იყო ქცევის ცოდები. ისინი იყვნენ ცოდები შენს გონებაში. დიახ, ყველა მათგანი ასე იყო. და არც ერთი ცოდვა არ არის უფრო დამღუპელი სინდისისათვის, ვიდრე ცოდვა, რომელიც ხდება გონების არენაზე. გონებაში არსებული ცოდები ისე ესხმის სინდის, როგორც არც ერთი სხვა ცოდვები, რადგან სინდისი ერთადერთი შემაკავებელია მისთვის. ქრისტიანი მეგობარი შეიძლება იყოს ენის ცოდვის შემაკავებელი. ასე არ არის, თქვენ აკონტროლებთ და ზღუდავთ იმას, თუ რას ამბობთ, თუ სხვა ქრისტიანი გვერდზე გიდგათ. ასე არ არის ეს. ქრისტიანი მეგობარი, ქმარი, ცოლი, შვილი იქნება თუ სხვა ვინმე, ეს შემაკავებელი ამ ცოდვის ჩადენისათვის. მაგრამ ერთადერთი შემაკავებელი, რაც მთელი ცხოვრების მანძილზე გაქვთ თქვენი გონების ცოდვებისათვის, არის თქვენი რა? ეს არის თქვენი სინდისი. და თქვენ მუდმივად უნდა შეიყვანოთ ღმერთის სიტყვა თქვენს გონებაში, რა თქო, თქვენმა სინდისმა მართლაც რომ მთელი ძალით იმოქმედოს. შენ სინდის უნდა შეეძლოს იყოს ისეთი გრძნობიერე შენი გონების ცოდვების მიმართ, რომ შენ შეგიძლია ისიამოვნო ისეთი რამით, როგორითაც პავლეს სიამოვნდა, როცა თქვა, რომ ჩვენი ამაყინდობა არის ეს, ეთილი სინდისის ჩვენება. პირველი კორინთა მეოთხე თავში გავსოთ, თუმცა არაფერში მამხელ სინდისი, ამით მაინც არ მართლდები, რადგან უფალია ჩემი გამშელი. თქვენ უნდა გაუმკლავდეთ გონების ცოდვებს, მხოლოდ შენ და მხოლოდ ღმერთმა იცით მათ შესახებ. პირველ კორინთელთა მეორე თავის 11-ში ნათქვამია: ვინ იცის ადამიანთა შორის ადამიანის აზრები, გარდა ადამიანის სულისა, რომელიც მასშია? ვინ იცის? არავინ იცის, მხოლოდ შენ, შენი სულით მიხვდები მას. ბევრი ადამიანი, ვინც არაკეთებს ბოროტ საქმეს, მაინც თამამად ბოროტია მათი ფიქრებით. ისინი არ მოიქცევენ ბოროტებით, რადგან არის თანატოლების ზეწოლა ირგვლივ. არსებობს დამაჯერებელი მიზეზები, მაგრამ ისინი ძალიან არიან ჩართული ბოროტებაში თავიანთი გონებით. ადამიანი, რომელიც მაგალითად თავს იკავებს სიძვისაგან და ჯერის მიზნით პოლიციის შიშით, შეიძლება დაარწმუნოს საკუთარი თავი იმაში, რომ მართალია საკუთარ გონებაში ცაცრილ ფანტაზიები, რადგან ფიქრობს, რომ ვერავინ აღმოაჩენს ასეთ პირად ცოდვას. საქმე ის არის, ცოდვა, რომელსაც იგი განზრა ხატარებს თავის გონებაში, შეიძლება იყოს 1000-ჯერ, ვიმეორებ, 1000-ჯერ უფრო ბოროტი, ვიდრე ის, რისი გაკეთებაზე ცოდესმე იფიქრებდა სხვების წინაშე. და წმინდა წერილში ნათქვამია, რომ მისი დანაშაული ღმერთის წინაშე იგივეა, თითქოს ის მოქმედებდა და აკეთებდა ამას. ამიტომ მისი სინდისი ასეთი მომთხოვნი და ასე დაუნდობელი. ხედავთ, აზრობრივი ცოდვებით დათრგუნვა, ასეთი რაღაცების ჩადება არის უშუალოდ თქვენი სინდისის შეურაცხყოფა. და ეს მხოლოდ დანაშაულის გაუთავებელი გრძნობა და სიხარულის არ არსებობაა. მათ, ვინც ფიქრობს უწმინდურად, არ შეიძლება რომ ქონდეს სუფთა სინდისი. დანაშაული თანდაყოლილია ბოროტ აზროვნებაში. როცა აზრები ბინძურდება, სინდისი მაშინვე იბილწება და სინდისი იწყებს ყვირილს. წმინდათა მიმართ პავლემ ტიტეს 15 მუხლში თქვა: ყველაფერი წმინდაა, მაგრამ შებილწულებისთვის არაფერია წმინდა, მაგრამ მათი გონებაც და სინდისით შებილწულია. როცა გონება დაბინძურებულია, სინდისიც იბილწება. არაფერი არ აზიანებს სინდისს ისე, როგორც ბოროტი აზრებით გატაცების ჩვევა. სამწუხაროდ, დაწყებისთანავე პრაქტიკა ძალიან მარტივი ხდება. სხვადასხვაგვარად ეს არის ცოდვა, რომელსაც არავითარი შესაძლებლობა არ სჭირდება. შეამჩნიეთ ეს? ეს არ საჭიროებს ვინმეს ან არაფერს, ან რაიმე კონკრეტულ ადგილს. გონების ცოდვები შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ ვითარებაში და სწორედ ამიტომ, როცა იწყებ გონების ცოდვების კულტივირებას, შენ თავს აყენებ აბსოლუტურ ტერორისტულ სიტუაციაში, რადგან ვერ გაექცევ იმას. ასე რომ ის დესტრუქციულია ყველაფერზე მეტად.
თქვენ ფიქრობთ რომ ეს კარგია, რადგან ეს არ არის შესამჩნევი გარეგნულად და ყველა ფიქრობს რომ ყველაფერი კარგადაა. ვერავინ ვერ ამჩნევს მათ. ჭეშმარიტება კი ის არის რომ ის შინაგანად უარესია, რადგან ის სხვების მიერ არ არის გამოვლენილი და შესაბამისად შობს ჩვეულ ურჯულოებას, გონებით, ემოციებით, სურვილებით, მეხსიერებით და წარმოსახვით. ეს არის ყველაფერი გონებრივი ცოდვები. თქვენ სულს მიაქცეთ ცოდული ჩვევებისაკენ, რომლებიც მერე მიხვება იმ დინებას. დათესი აზრი მოიმკი მოქმედებას, დათესავ აქტს მოიმკი ჩვევას, დათესავ ჩვევას მოიმკი ხასიათს, დათესავ ხასიათს მოიმკი ბედს. ეს არის ტრაგიკული რამ და ამიტომ არის ასე მნიშვნელოვანი, რომ მუდმივად გესმოდეთ ღვთის სიტყვა და მუდმივად იყოთ გრძნობიარე ამ ცოდვის მიმართ. ისე უბრუნდები ამ საქმეს, რადგან ეს ასე მაწუხებს მე. ადამიანებს შეუძლიათ რომ უამარო ეკლესიაში სიარული უსასრულო და უსასრულო გააგრძელონ, მაგრამ ამ ცოდვას არასოდეს დაუპირისპირდნენ. ამით შეიძლება რომ მათ მომენტალურად უფრო კომფორტაბელურად დაც კი იგრძნონ თავი ეკლესიაში სიარული. ეს არაფერს აკეთებს მათი გრძელვადიანი სინდისისათვის. ეს არ ეხმარება და პირიქით ხელს უშლის მათ და საბოლოოდ ის ნივთები შიგნიდან გამოჩნდება ხოლმე გარედანაც. არასოდეს არავინ არ ვარდება მრუშობაში. ამის შესახებ ვკითხულობ პასტორებთან და სხვებთან ერთად. არასოდეს არავინ არ ვარდება მრუშობაში მრუშის გული ჩამოყალიბდა ცოდვილი აზრებისა და ნებიანი აზრების ხანგრძლივი პროცესით. ის სწორედ ასე ყალიბდება. ქურდის გული მისი ქურდულ აქტამდე დიდი ხნით ადრე მოხრილი და გამრუდებული იყო სიხარბის გამო. ყოველგვარი ცოდვა ჯერ გონებაშია ჩასახული და ინკუბირებული. და იაკობის წერილი სწორედ რომ ამას ამბობს. პირველი თავის 13 მუხლიდან. ნუ რავინ იტყვის განსაცდელში ღმერთი მცდისო, რადგან ღმერთი არ იცდება ბოროტი და არც ვინმეს აცდუნებს, არამედ ყოველი ცდუნდება თავისი გულისკვით, რომელიც წარიტაცებს და აცდუნებს მას. როცა ჩაისახება გულისკვა, შობს ცოდვას. ჩადენილი ცოდვა კი შობს სიკვდილს. ისედაისედ გასოთ რომ ქრისტე გაკიცხა ფარისევლები, რადგან ისინი იცავდნენ გარესაზეიმო კანონს და უგულებყოფდნენ მორალურ ნაწილს. ისინი სრულიად დაკავებული იყვნენ იმით, რომ მართალი გამოჩენილი იყვნენ და ამ დროს რეალურად ისინი სამარხებს გავდნენ, ისეთებს რომლებსაც გარედან ათეთრებენ, შიგნიდან კი მკვდარი კაცი ძვლებით იყვნენ სავსენი. იესო ამბობს მათეს 23 თავში, მე 13 მუხლიდან წაგიკითხავთ. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისევლო, თვალთმაქცო, ვინაიდან კეტავთ სათა სამეფოს ადამიანთა წინაშე, არც თქვენ შედიხართ და არც შემავალთ ანებებს შესვლას. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისევლო, თვალთმაქცო, ვინაიდან გადაჭამთ ქვითა სახლებს და მოსაჩვენებლად დიდხანს ლოცულობთ, ამისათვის უფრო კაცრად დაიჯებით. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისევლო, თვალთმაქცო, რომ შემოილით ზღვასა და ხმელეთს, რათა ერთი ვინმე მაინც მოაქციოთ და როცა მოაქცეთ, გეენის ზედ გადააქცეთ, თქვენზე ორჯერ უარესად. ვაი თქვენ ბრმა წინამძღოლო, რომ ამბობთ ვინც ტაძარს დაიფიცებს არაფერია, ხოლო ვინც ტაძრის ოქროს დაიფიცებს ის მოვალეაო. უგნურო და ბრანო, რა უფრო დიდია ოქრო თუ ტაძარი ოქროს რომ წმენს, და ვინც სამსხლოს დაიფიცებს ეს არაფერია, ხოლო ვინც ძღვენს დაიფიცებს მასზე რომ ის მოვალეაო. ბრმანო, რომელი უფრო დიდია ძღვენი თუ სამსხლო, ძღვენს რომ წმენს, ვინაიდან ვინც სამსხლოს იფიცებს ის იფიცებს მას და ყველაფერს რაც მასია, ვინც ტაძარს იფიცებს ის იფიცებს მასაც და მასში მცხოვრებსაც, ხოლო ვინც ცას იფიცებს ის ფიცულობს ღმერთის ტახტს და მასზე ჯდომსაც. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისევლო, თვალთმაქცო, პიტნისა და კამისა კლიავის მეაცეც რომ იხდი და იწყებთ უმთავრეს რჯულში სამართლად წყალობასა და რწმენას, ესეც უნდა გაეკეთებინათ და არც ის მიგევიწყებინათ. ბრმა წინამძღოლებო, კოღოს მწურავო და აქლემის შთაბქმელო, ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისევლო, თვალთმაქცო, რომლებიც გარედან ასუფთავებთ სასმისა და ჯამს, შიგნით კი სავსენი ხართ მტაცებლობითა და თავაშობულობით. ბრმა ფარისევლო, ჯერ შიგნიდან გაასუფთავებთ სასმისი და ჯამი რომ გარედანაც უფთა იყოს. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისევლო, თვალთმაქცო, შეთეთრებულ სამარხებს რომ გავხართ, რომლებიც გარედან ლამაზები ჩანა, შიგნით კი სავსენი არიან მკვდართა ძვლებითა და ყოველგვარი უცმინდურობით. ასევე თქვენს გარეგნულად მართლები ჩახართ ადამიანთა წინაშე, შიგნიდან კი თვალთმაქცობითა და ურჯულოებით ხართ აღსვენილი. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისევლო, თვალთმაქცო, წინასამართლოს საფლავის რომ აშენებთ და ამკობთ მართალთა სამარხებს. დაიცოდით რომ ფარისევლები მივიდნენ იქამდეც კი რომ მათ სჯეროდათ რომ ბოროტი აზრები ნამდვილად არ იყო ცოდვილი, ხოლოდ ბოროტი საქმეები იყო მათი შეგნებით და მათი გაგებით ცოდვა, რომლებსაც შენ ფიზიკურად ჩაიდენდი. ამიტომაც ვთქვა მათ იესო მეხუთე თავში, მათეს მეხუთე თავში 21 მუხლიდან წავითხავთ, ქსმენიათ რომ ძველ ხალს ეთქვათ არა კაცკლა, ვინც მოკლავს ჯარდადებული იქნება,
მე კი გეუბნები თქვენ რომ ყოველი ვინც თავის ძმას უმიზეზოდ განურისხდება სამჯაროს თანამდები იქნება, ვინც თავის ძმას ეთყვის რაკა სინედრიონის თანამდები იქნება, ხოლო ვინც ეთყვის სულელო ცეცხლის გენას თანამდები იქნება. ამიტომ თუ ძღვენს მიდან სამსხლოლოზე და იქ გაგახსენდება რომ შენ ძმას რაიმე აქვს შენი საწინააღმდეგო, მიატოვე შენი ძღვენი სამსხლოლოს წინ, წადი და ჯერ შენ ძმას შეურიგი, შემდეგ დაბრუნდი და შესწირე შენი ძღვენი, სასრაბო დაუზავდი შენ მეტოქეს, ვიდრე მასთან ერთად ადგახარ გზას, რომ მან საჯულს არ გადაგცეს, ხოლო საჯულმა სახურს არ გადაგცეს და საპყრობილეში არ ჩაგაგდო. ჭეშმარიტ ადგეუნები შენ ვერ გამოხვალ იქიდან, ვიდრე უკანასკნელ კოდრანც არ გადაიხდი. ხსმენიათ რომ თქულა არ იმრუშო. მე კი გეუბნებით რომ ყველა ვინც ხალს გულის თქმით უყურებს უკვე იმრუშა მასთან თავის გულში. თუ მარჯვენა თვალი გაცნობს ამოითხარე და გადააგდე, რადგან უმჯობესია ერთი ასოთაგანი დაკარგო, ვიდრე მთელი შენი სხეული ჩავარდეს დნ-ში. არამხოლოდ ყველობაა ცოდვა, არამედ რისხანებაც კი ამბოს იესო. ცოდვა არამხოლოდ მრუშობა, არამედ ვნებაც კი. შეეცადეთ რომ ეხლა ეს ჩვენ კულტურას უთხრათ და გააგებინოთ. რა უნდა ხდებოდეს ჩვენ გონებაში? რა უნდა ხდებოდეს ჩვენი გონების და გულის ღრმაჭრილობებში? რა უნდა ხდებოდეს იქ? მე გეტყვით იმას თუ რა. თაყვანი და სიყვარული ღმერთისათვის. ღვთისადმი თაყვანი სემა და სიყვარულესაც ჩვენ გადარჩით. ჩვენ ვიყავით დახსნილები. ეს ყველაფერი იმისათვის მოხდა, რომ ჩვენ ახლა უნდა ვიყოთ ჭეშმარიტი თაყვანისმცემლები მისი, ვინც ჩვენ ეს გაგვიკეთა და მოგუმადლა სრულიად უანგაროდ და სრულიად უსასყიდლოდ. ჩვენ უფალმა გადაგვარჩინართ და ჭეშმარიტი თაყვანისმცემლები გამხდარიყავით მისი მამისადმი. მოუსმინეთ ამას. გონებით ცოდვა ნიშნავს იმ სიწმინდის შეურაცხყოფას, სადაც ჩვენი უმაღლესი და საუკეთესო თაყვანისმცემა უნდა ხდებოდეს. ასე რომ გონების ცოდვების გამოუშავება არამხოლოდ ბილწავს გონებას, არამედ ანაცვლებს თაყვანისმცემას, რომლისათვისაც ჩვენ გადავრჩით. ისევ ის შეიძლება რომ განისაზღვროს როგორც გმობის ფორმა. ხანდახან შედარებით ადვილია ვაღიარო და მივატო ცოდვის საქმეები, ცოდვის სიტყვები, მაგრამ ჩვენი აზროვნების, ცხოვრების ცოდვები უფრო აუღიარებელი რჩება, ვიდრე ნებისმიერი სხვა რამ. ისინი სულის გამაშავებელი ცოდვებია. ისინი ხასიათის დამაზიანებელი ცოდვებია. ისინი უშუალოდ სინდისის წინააღმდეგ მუშაობენ და სინდისი მთელი თავისი ღირებულებით ებრძვის ამ შემოტევას. ამიტომაც ძველი აღთქმა იგავებში ამბობს: მეოთხე 23-ში იფხიზლე შენს გულზე მთელი მოდობით, რადგან მისგან მომდინარეობს სიცოცხლის წყაროები. მაგრამ იცით, სინდისის მიღმა უნდა თქვათ, რომ ღმერთმა იცის ასევე ჩვენი გული. საქმების მე-15 თავში, მერვე მუხლში ამბობს: ღმერთმა იცის შენი გული. ასევე პირველი იონეს მესამე 20-ში ნათქვამია: ღმერთი ჩვენს გულზე დიდია და ყველაფერი იცის. ასევე დავითმა დაწერა: შორიდან გესმის ჩემი აზრი და კარგად ისნობ ჩემს ყველა გზას. ასე რომ ღმერთმა იცის, გვაქვს თუ არა ვნებიანი, სურნელი, გაბრაზებული, მტრული, ეგოისტური, ამაყიგული, რომელიც ამუშავებს ყველა იმ ცოდვას, თუ არა ჩვენი გულის მისთაყვანისმცემას. ფსალმური 53:21 ამბობს: განა ღმერთი არ აღმოაჩენს ამას, რადგან მან იცის გულის საიდუმლოები. იესო უთხრა ფარისევლებს ლუკას 16:15-ში: უთხრამათ, თქვენ თავს იმართლებთ ადამიანთა წინაშე, მაგრამ ღმერთმა იცის თქვენი გული, რადგან რაც ამაღლებულია კაცთა შორის, სიბილწია ღმერთის წინაშე. და იცით კიდევ ერთი რამ: ის რაც შენს გულში ხდება, შენი ხასიათის ლაკმუსის ტესტია. იგავნი სოლომონისა 23:7: რადგან როგორც გულში ფიქრობს, ისეთია იგი, ჭამე და სვიო გეტყვის, მისი გული კი შენთან არ იქნება. იგავი 6:12: უღირსი ადამიანი ბოროტი კაცი, უკუღმართი პირით დაიარება. ქსურთი წოდეთ რაღაც სინამდვილეში, შეხედეთ თქვენს გულს. იგავები 27:19: შეხედე შიგნიდან, რადგან როგორც წყალში სახე ირეკავს სახეს, ასე რომ ადამიანის გული ირეკავს ადამიანს. გარეგანი ქცევა არ არის თქვენი ხასიათის ზუსტი საზომი. თქვენი გულის აზრები ავლენს სიმართლეს. შენი გულის აზრები მხოლოდ ღმერთმა და შენმა სინდისმა იცის. და ძვირფასო, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვავითაროთ სუფთა ცხოვრება, რათა ვისარგებლოთ სუფთა სინდისის ჩვენებით. და იცით, რაც უფრო დიდხანს ისწავლით უფლის სიტყვას და რაც უფრო მეტად ეცნობთ იმის სიტყვას და რაც უფრო მეტად იქნება თქვენი გულის ავსენისი ჭეშმარიტებით, მით უფრო დიდი იქნება თქვენი სიყვარული და თქვენი თაყვანისმცემა ღმერთის მიმართ. და ამის გაწმენდა გავლენას მოახდეს გვა თქვენს სუფთა სინდისზე. უცბლად არ ვიცის, თუ როგორ შეუძლიათ ადამიანებს თავიანთი აზროვნების ცხოვრებით ყובה, სიბინძურე, უხამსობა, ბოროტინივთები და ის, რაც არ მოსწონს ღმერთსა, დგანან და ემსახურავენ ისე, რომ მათი სინდისი ფაქტიურად მათ უკვე აღარც კი შეურაცხყოფს. იობის ნუგეში სამლები გახსოვთ ისინი? მივიდნენ მასთან და ცრუბრალს დებდნენ მას და მის ცხოვრებაში არაფერი იყო ისეთი, რისთვისაც მათ ბრალის წაღება შეეძლოთ. ასე არისო? გახსოვთ იობი? ის უფრო მართალი იყო, ვიდრე ნებისმიერი სხვა ადამიანი. ამიტომ რაში უნდა მოეხდინათ მისი დანაშაულება? რას აპირებენ ისინი?
მე გეტყვით იმას თუ რაში არანაშაულებენ მას ბინძურ აზროვნებაში მივიდა ცოფარი და უთხრა მას ეს არის იობის მე-20 თავი 12-13 თუმცა ბოროტება ეტკბილება პირში და ენის ქვეშ მალავს მას თუმცა ენანება გადმოსაგდებად და პირში იჩერებს სხვა სიტყვებით რომ ვთქვა ცოფარი ამას ამბობს ანუ იობი შიგნიდან მართლაც ბოროტიაო თქვენ ამას ვერ ხედავთ და არ გესმითო მაგრამ ის შიგნიდან სულ ბინძურიაო სურათი რომელიც მან დახატა ბოროტ მოაზროვნეზე აშკარად მართალია. ბოროტი აზრები მათთვის კბილეულითა. ბოროტი აზრებისთვის ისინი დიდ კმაყოფილებას იღებენ თავიანთი წარმოსახვითი უჯრედებისაგან. ისინი ტკბებიან თავიანთი ბოროტი ფანტაზიებით. ისინი ტკბებიან როგორც სურნელოვან კბილეულის ენის ქვეშ. ისინი ატრეალებენ მათ თავიანთი ფანტაზიით. ისინი უბრუნდებიან იმავე ბოროტ ფიქრებს, საიდანაც მათ შეუძლიათ უკანონო სიამოვნების მიღება და ისევ და ისევ იკბრუნდებიან. ისინი ფიქრობენ მათზე ისე როგორც ცხოველი, რომელიც სოხნის ბალახს დროდადრო აღძრავს საყვარელ ბოროტ აზრებს, რათა გონებაში დროდადრო ახლიდან მათზე რეაგირება მოახდინოს. ეს არის ის, რაშიც მათ დაადანაშაულეს იობი, მაგრამ ჯერჯერობით არასწორად შეაფასეს იგი. იობი საგულდაგულოდ იცავდა თავს ამისგან. ეს არის ის, რაც მან თქვა უკვე 31 თავის პირველ მუხში. აღთმა დაუდე ჩემს თვალებს, რომ ქალწულს არ შევხედავდი გულის თქმი. იობი ამბობს, რომ მე არაფერს ვაკეთებ ამისათვის, რომ ეს ცოდვა აღძრო ჩემში. მე საერთოდ არ ვიყურები იმ მიმართულებს, რომელიც ბოროტას არ ვითარეს. მან იცოდა, რომ ღმერთი იყო მისი აზრების აუდიტორია. ის ამბობს, განაის არ ხედავს ჩემ გზებს და არ ითვლის ჩემს ყველანაბიც. თუ სიცრუით ვიარე და ფახი მაჩქარებს მოტყუებით, აწონ დაწონოს ზუსტი სასწორი და ღმერთმა იცოდეს ჩემი უწყობა. შემდეგ იობმა უარყო, რომ გული მის თვალებს მიყვებოდა. მან უარყო, რომ მისი გული სხვა ქალმა მიიტყვა. ეს იქნება ნებათალღოვის დანაშაული ამბობს ის და უსამართლობის დაჟა მოსამართლების მიერ. უჯულების წიაღში დამალვა და მისი თქმით ადამიანით ცოდვის დაფარვა იქნებოდაო. ესე რომ გამეკეთებინა მეცო. ამ აზრმა შეაცრუნა მისი მართალი გული. არა, იობმა კარგად იცოდა ცოდვილი აზრების საშიშროება. მას შეგნებულად განზრახ დააყენა გულზე დაცვა, რათა თავიდან აეცილებინა ასეთი რა. და მე რეიცით კიდევ რა გააკეთა მან ის ღმერთს სხვებსაც კი წირავს იმ შემთხვევაში თუ მისი შვილები გულში შესოდავენ როცა დღესასწაულის დღეები სრულდებოდა იობი გაგზავნიდა და აკურთხებდა მათ დილით ადრე დგებოდა და დასაწვალ თულ დასაწვალ შესაწირავს შესწირავდა მათი რაოდენობის მიხედვით რადგან იობმა იცოდა და თქვა ალბათ ჩემმა შვილებმა შესოდეს ღმერთი დაწყევლესო თავიანთ გულებშიო ამას აკეთებდა იობი განუწყვეტლე. ის ზრუნავს არამხოლოდ საკუთარ აზრებზე, არამედ საკუთარი ოჯახის აზრებზეც კი. და სწორედ ამიტომ თქვა უფალმრო, დედამიწაზე მაგ დროს მისი მსგავსი არავინ იყო. ის უმციკლო და მართალი ადამიანი იყო, ღვთის მოშიში და ბოროტებისაგან განშორებული. ასე რომ აზროვნების ცოდვების მთელი ეს საკითხი უნდა განეხილებდეს თუ ჩვენ ვაპირებთ სინდისთან გამკლავებას. თუ ვაპირებთ გავათავისუფლოთ ჩვენი სინდისი და ვისარგებლოთ მშვიდობით, სიხარულით, ბედნიერებითა და ნეტარებით ქრისტიანულ გამოცდილებაში. თუ გსურთ დაამშვიდოთ თქვენი ხმაურიანი სინდისი, თქვენ უნდა გაუმკლავდეთ თქვენს სააზროვნო ცხოვრებას. კარგით, მე მგონი ჯობია რომ სწრაფად დავასრულო ეს ორ წუთში. მოკლედ, არსებობს სამი გზა, რომლითაც გონება ერთვება ცოდვაში. მე უბრალოდ აღვნიშნავ და შემდეგ შევწყვეტ ამაზე საუბარს. დასამახსოვრებელი ცოდვები. პირველ რიგში, ეს არის დასამახსოვრებელი ცოდვები. წარსული ცოდვების ხსოვნის პატივისცემა. წარსული ცოდვის ბუნდოვანი მეხსიერების დაბრუნება ნიშნავს ცოდვის ისევ თავიდან გამეორებას. ცოდა ხნის წინ მოუნათლე კაცი, რომელიც ყოფილი ჰომოსექსუალისტი იყო, ქრისტეს მიერ გარდაქმნილი. მისი ცხოვრება შეიცვალა. სრულიად რადიკალურად შეიცვალა. შეცვალა მისი სამეგობრო წრე. მან მისი თავიდან შეძლების დაგვარება მოუშალა ყველაფერი, რაც საერთოდ ახსენებდა წარსულ ცხოვრებას. მას უკვე აღარ აცდენდნენ მისი ძველი საყვარლები. მის გარშემო ყოფი ჰომოსექსუალი ვერ აცდენდნენ უკვე მას, მაგრამ იცით, რისგან ქონდა მას განუწყვეტელი ცდუნება? აბა გამოიცანით მისი მეხსიერება, რომელიც ტრიალებდა მისი წარსულის ყველა უკანონო ურთიერთობებში. მოგონებები, იმდენად ცოცხალი ისე ჩადებული მის ტვინში, რომ ხანდახან ეგონა რომ ვერასოდეს გადალახავდა მათ. იქ ინახებოდა წარსულის ყველა ბოროტი ურთიერთობა და თუ უნდოდა შეძლო უარი ეთქვა მცდუნებებზე და თუ მას სურდა შეძლო ეთქვა დიახ წარსულის ბინძურაში გაბრუნებულიყო ისევ. ცოდვას აქვს საშუალება მოახდინოს დაბიძლება ჩვენს მოგონებზე ნათელი შეგრძნებებით, რომელთაგან თავის დაღწევა შეუძლებელია. გეტყვით რომ მე ძალიან მწუხარ როცა ვიცი რომ ახალგაზრდები, შთამბეჭდავი ადამიანები, ძალიან კარგი თინეიჯერები, ახალგაზრდები მიდიან ხოლმე კინოთეატრებში და უყურებენ ხოლმე 18 ფუტის სიმაღლეზე ცოცხალ დრამაში, სადაც ის მსახიობები ახორცებენ სექსუალურ აქტივობას და თვლიან ისინი თითქოს და ეს სურათები შეიძლება რომ იყოს მათზე დიდი გავლენის არ მომხდენი, რომ სამუდამოდ ისინი არ დაჩეს ამ ახალგაზრდებ გონებაში. ყოველ შემთხვევაში ამ ცხოვრებაში, მაგრამ მათ არ უצყია რომ ეს სურათები ხატები მათი გონებიდან ვერასოდეს ვეღარ გამოვა და ვეღარ წაიშლება.
თქვენ არ შეგიძლიათ თქვენი თავი განითავისუფლოს მაგათგან და სატანა შეუძლია ნებისმიერ დროს დაგაბრუნოს მათა და თქვენ ხორცად შეუძლია მერე ამის გაკეთება უკვე პრაქტიკულად. ეს არ არის უნიკალური მხოლოდ სექსუალური ცოდვებისათვის და დამახასიათებელი. ზოგს უყვარს მოგონებების გამეორება იმ დროის შესახებ, როცა ბრაზობდა ხოლმე, შურის ზიებას ითხოვდა სხვაზე, ვიზეც ბრაზობდა, ან ატყუებდნენ, აგაურბოდნენ და გამუდმებით იხსენიებს თავის წარსულ წენებს ადამიანებმა როგორ აწენინეს მათ და ისევ სიბრაზე მოსდის ხოლმე მას უკან. როგორ მოატყუა მაგალითად ადამიანმა საშემოსავლო გადასაღებაზე სახელმწიფო. ყველა სახის სუნება მეხსერებიდან მოდის. სატანა შეიძლება დაგიბრუნოთ უკან მასთან, სწორედ რომ ამ თქვენი წარსულის ნაგვის მეშვეობით და მას შემდეგ რაც თქვენს გონებაში ჩანერგავს საშინელ გამოსახულებას, უკვე ვეღარ წაართვეთ მას. ის იქ არის დაბუდებული და აღბეჭდილი. ასე რომ ერთი გზარითი ჩვენ ცოდოთ გონებაში, ეს არის წარსული ცოდვების გახსენება და მათი დაბრუნება ჩვენს გონებაში. მეორე, დაგეგმილი განვითარებადი და მზაკვრული ცოდვები. გონება, როგორც ეს ჩვენ იაკობის წერილში ნახეთ, იწყებს ნებას. ის ატრიალებს თავისუფლ წარმოსახვაში და ავითარებს სრულ ფანტაზიას და ის აწყობს გეგმას და ის ახავს ზაკრულ წინასთან განსარხვავ ცოდვას. და შემდეგ ხდება მესამე სახის და ეს არის უკვე წარმოსახვედი ცოდვა. შეთქმულება შეიძლება რეალურად დასრულდეს ცოდვის რეალური მოქმედებით, მაგრამ არის წარმოსახვედი ცოდვები, წმინდა წარმოსახვედი ცოდვები. გულში მრუშობა, გულში მკვლელობა, გულში ლტოლვა, უკმაყოფილება იმით, რაც გაქვს ცხოვრებაში შენი ადგილი. დღე როცა ოცნებობს სხვაზე, გათხოვებაზე, ფიქრი ფუფუნებაზე, რომელიც შენ ცხოვრებაში გინდა, სიხარბე წარმოსახვედი ყბილეულობის დროს. ფაქტიურად მილიონობით ადამიანი ცხოვრობს ცოდვის ამგვარ ფანტაზიაში. და იცით რის იმჯერა მე? ქსმენიათ პოზიტიური აღსარებობის ამ თეოლოგიის შესახებ, მე მჯერა რომ მეტესწილად ეს სხვა არაფერია თუ არა ფანტაზიის ცოდვა. ეს არ არის ღვთისმოსავე, ეს არ არის სათნო, ეს არ არის რწმენა. იმის თქვა რომ მე მინდა ახალ როლს როისი, ან ახალი კადილაკი, ან ახალი სახლი, ან უკეთესი სამუშაო, ან მეტი ფული და თუ ეს მე მექნება, ის მე ამას მომცებს, ამის გამო ხმერც დაუჯერებ და მისას ვიწამ. ეს არანაირად არ არის რწმენის სამართლიანი ქმედება. ირიქით, ეს არის უკანონობა, ეს ფანტაზიის ცოდვა, ეს არის ვნება, ეს არის სიხარბე. ამიტომაც ამბობს ხო მეათე მცნება, რომ არის სურვა სხვისი. ასე რომ გონება შეუძლია შესოდოთ ძველის დამახსოვრების, სამომავლო ცოდების განზრახვით და წარმოსახვის განვითარებით. სალმონოღელმა თქვა: "შექმენი ჩემში სუფთა რა? გული ღმერთო, რათა მას სუფთა სინდისი კონდეს." ეხლა კი მოდით ყველანი ქეთს ვიხრით ლოცვაში. მაგრამ ახლა სანამ თქვენი თავები დახრილი ამ ბოლო მომენტში, მე ამ მომენტში მოისმინოთ ის, რასაც მე ვიტყვი და შემდეგ ლოცვაში დავხუროთ და შევაჯამოთ ეს. კითხვასო, როგორ აპირებთ აზროვნების ცოდვების პრობლემის გადაწყვეტას თითოეული თქვენგანი? პირველ რიგში, ჯერ აღიარეთ, ამოიცანეთ და მიატოვეთ იგი. იქნება ეს უზნეობა, ან გაბრაზება, ან შურისძიება, ან სიმწარე, ან სიხარბე, ან უკმაყოფილება. მეორე, უარი თქვით ამაზე. დადე უფალთან შეთანხმება, რომ მიფიქრო იმაზე, რაც არის ღირსეული, სწორი, წმინდა, საყვარელი და კარგი. შემდეგ კავდებით მის სიტყვით, რომელიც გულში ჩაფლული ცოდას აფერხებს. შემდეგ კი მოერიდებით ბოროტ ატრაქციონებს. ანუ ნუ გაუმჟღავნეთ და ნუ დაანახოთ თქვენ თავს, თქვენს თვალებს ისეთ რამებს, რაც აზროვნების ცოდვებს იწვევს. და ეს შენი გონება, სათუდი გონება მათ იმახსოვრებს. და შემდეგ განავითარეთ ღვთის სიყვარული. ჩემი ლოცვა და თქვენი სურვილია, რომ განადიდოთ ღმერთი პატივს სეთ ხსნელს, ისარგებლოთ კურთხევით, სუფთა სინდისის ტრიუმფალური ნეტარებით, რათა შეგეძლოთ თქვათ პავლესთან ერთად ეს იგივე სიტყვები. მეორე კორინთელთა პირველი თავიდან მეცხრე მხრიდან. მაგრამ ჩვენშივე ქონდა სასიკვდილო განაჩერი, რათა ჩვენი თავის იმედი კი არ ქონდა არამედ ღმერთისა, რომელიც აღადგენს კვდრებს, რომელმაც გვიხსნა კიდეც ასეთი სიკვდილისაგან და ახლაც გვიხსნის და იმედი გვაქვს, რომ კლავაც დაგვიხსნის, რაში თქვენს შეგვეწევით თქვენი ლოცვებით, რათა უამრავ ადამიანს შესწიროს მადლობა ჩვენთვის და იმანდილისათვის, რაც მრავალთა შუამდგომლობით მოგვენიჭა. აი რა არის ჩვენი სიკადული, ჩვენი სინდისის მოწმობა, რომ ღვთაებრივი სიწმინდით და გულწრფელობით ვიქცეულდით წუთისობაში, განსაკუთრებით თქვენთან, არა ხორციელი სიბრძნით, არამედ ღვთისმადლით. რა ჩვენება არა, რა დამოწმებაა? ისმენთ? მამაო, გთხოვთ რომ სწორედ ასე იმუშაო ყველა ჩვენს გულში. განწმინდე ყველა ჩვენი გული, რათა ქონდეს დამადასტურებელი სინდისი, სიხარული და სიმშვიდე დამამტკიცებელი სინდისისა. გმადლობთ, რომ პატეება ხელმისაწვდომია და ეს არ არის მხოლოდ გრძნობა, არამედ ეს არის ფაქტი, რომელიც ეძლევა მას, ვინც ითხოვს, რადგან თუ აღიარებთ ჩვენ ცოდვებს, თქვენ გვაპატიებთ მათ. შექმენი ჩვენში სუფთა გული ღმერთო, იესო ქრისტეს გულისათვის და მისი სახელით. ამინ.